საღამომშვიდობისა ტელეკომპანია ბორჯომის ეთერშია საინფორმაციო პროგრამა დღის ქრონიკა. ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ვარდაპეტიანი გაგაცნობთ. დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. პარტია თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე დღეს ბორჯომში მოსახლეობას ხვდება. რა ენაზე უნდა იწარმოებოდეს ახალი ამბები და საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემები, ცვლილებები მაუწყებლობის შესახებ კანონში. გაიღეთ სიცხლი, აჩუქეთ ბავშვებს სიცოცხლე. ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად ბორჯომში აქცია ჩატარდა. სამცხე ჯავახეთის სახელით უახლოეს მომავალში ახალი სარაგბო კლუბი იასპარეზებს. დღის ქრონიკის სტუმარი იქნება პარტია თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე ირაკლი ალასანია. ირაკლი ალასანია დღეს ბორჯომში მოსახლეობას შეხვდა. ბორჯომის აგრარული ბაზარი, დევნილები, გარემოვაჭრეები, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი მათ პრობლემებს გაეცნო. ალასანიასთან ერთად ბორჯომში ფრაქციის სხვა წევრები და მხარდამჭერებიც იმყოფებოდნენ. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი დღეს ბორჯომში მოსახლეობას შეხვდა. ირაკლი ალასანია აგრარულ ბაზარში არსებული მდგომარეობით დაინტერესდა და მოვაჭრეების პრობლემებს გაეცნო. მათი მთავარი პრობლემა გარეუბანში გადატანის შემდეგ უფუნქციოდ დარჩენილი ბაზარია. ბაზარს არ ყავს მომხმარებელი. ეგ არის ამ ბაზრის პრობლემა. ბაზრის ეგ არის და ჩემი პრობლემაა რომ მოვდივარ გზაში ფულს ვიხდი, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ლარს ვერ ვიღებ. ხალხი არ ჩამოვიდა ვაჭრობა არ არის საერთოდ. ბაზრის მოვაჭრეები ხელისუფლების მხრიდან უყურადღებობაზეც საუბრობენ და ქალაქის ცენტრში გარევაჭრობის თემაზე ამახვილებენ ყურადღებას. გარევაჭრობის თემაზე ეხლა ყველა მიცის იქ რომ ამდენი წელი 10 წელია ხალხი არის ქუჩაში ყრია იქა და იქ იმაზე კმაყოფილდება იქ იყიდის საღამომდე რაღაცა და საქმეს გაიკეთეს მიდის სახლში. აქ არავის არ უნდა ჩამოსვლა. მე რო ვიყო მე არ ჩამოვალ ეხლა იქიდან აი გულახდილად გეუბნები. რამე დაპირება? არაფერი დაპირება რა, რისი დაპირება რა, მშენებლობა კეთდება, რამე გადაგიყვანთ, ვინმეს რამე უთქვია ჩვენთვის, აქ საერთოდ ვინმე მოსვლა იმედი მოუწია, არავის იმედი არ მოუწია. გასვერეთ მადლობა. მართლა ხელი მოგიმართოს. ჩვენთვისაც მოგეხედოთ. სატურამული და კარგი მიგა. ხენიანად. ბაზრიდან ალასანია მხარდამჭერებთან ერთად ქალაქის ცენტრში გადაინაცვლა და ამჯერად გარემოვაჭრეების პრობლემები მოისმინა. ბაზარში მოვაჭრეების მსგავსად გარემოვაჭრეებიც არსებული მდგომარეობით უკმაყოფილოები არიან. გვირჩევნია ერთი ბაზარი იყოს, როგორც უწინ იყო. ეხლა მოფანტულები ვართ სუყოლანი აქეთ იქით, აკმაყოფილები ვართ, ჩირო ყინვა, სიცივე, თოვლი, წვემა რა დღეში ვართ. ხომ არა რა ვქნა, სხვა გამოსავალი არ არის. იმ ქვევით ბაზარში როც შავიდეთ ყველა, მაინც არა ქალთი კლიენტი მაინც არ იქნება. სულ არ გვპირდებია რომ ხიდის ქვეშ ავაშენოთ ბაზარსა, ჯერ ბერიძე რო იყო. პატივცემული დიმიტრი იმანაც შეგვიდა ხიდის ქვეშ გავაკეთე ბაზარსა და ჩვენს გაგვეხარდა ახლა. რა თქმა უნდა ახლა შენობაში ჯობია ვიდრე ასე გარეთ ყოფნა და ჩვენც ხომ წუხდებით, ხალხი წუხდებია რა თქმა უნდა. არსებული მდგომარეობიდან გამოსავალს თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ალტერნატიული ფართის გამოყოფაში ხედავს. სიტუაცია არის ისეთი, რომ ყველა არის უკმაყოფილო. ჩემი აზრით აუცილებელია, რომ ჯერ ესეთი ბაზარი იყოს ცენტრში, არის ძველი ადგილი, საიდანაც ეს ხალხი გამოიყვანეს და იქ მერე გამგეობა გადავიდა. აქედან გამომდინარე, გამგეობას ვალდებულია გადაწყვეტილებები მიიღოს სწრაფად და ეს ხალხი არ იყოს ესე ბედისანაბარა მიტოვებული, ან ახალი ადგილი ცენტრში გამოიყოს, სადაც გადაიხურება და ეს ბაზრობა იქ იქნება, ან ძველ ადგილს დაუბრუნონ. ორი გამოსავალი აქედან. სამწუხაროდ დღეს გამგეობას და ადგილობრივი ხელისუფლება საერთოდ არ ფიქრობს ამაზე. ირაკლი ალასანია დღესვე ბორჯომში, ყოფილი ინფექციური საავადმყოფოს შენობაში, თვითნებურად შესახლებულ მოსახლეობას და ლიკანში დევნილებს შეხვდა. დევნილების შემდეგ თავისუფალი დემოკრატების წევრებმა შეხვედრა სასტუმრო რიქსოსში გამართეს. პარტიის ლიდერები მოსახლეობას შეხვდნენ. ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა, განათლების სისტემა. ამ და სხვა საკითხებზე ისაუბრა ირაკლი ალასანიამ. ადგილობრივებთან სამომავლო გეგმების გაცნობის შემდეგ პარტიის ლიდერებმა მოსახლეობის შეკითხვებს უპასუხეს. ძალიან მომეწონა საგარეო საქმეში მაგათ ალასანიას აზრი ურთიერთობებზე და ძალიან მომეწონა კიდევ განათლების სისტემაში. თუ კიდევ ეკოლოგიასაც მიხედავს უკეთესი. ყველაფერი საინტერესო, კარგი თქვა და ღმერთმა გაუმარჯოს ვართ მის ხარიზე ყველა. მასშტაბი პრობლემებისა არის ძალიან მაღალი. აქ მეწყვილ ზონებთან აგვაქვს საქმე, აგვაქვს აბსოლუტურად თუ ვითარებასთან იძულებით გადაადგილებულ პირებთან მიმართებაში, ამიტომ ამას სჭირდება კომპლექსური
რეალური მიდგომა ჩვენ მიმართავთ როგორც ადგილობრივ ხელისუფლებას, ასევე ცენტრალურ ხელისუფლებას იმისათვის, რომ ძალიან სწრაფად მოგვარდეს ეს ყველაფერი. ირაკლი ალასანია დღის ქრონიკის სტუმარი იქნება, რომელიც გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდება და ვაგრძელებთ გამოშვებას მაუწყებლობის შესახებ კანონში პარლამენტში პირველი მოსმენით მიღებული ცვლილებების თანახმად ავტორიზებული მედია საშუალება ვალდებულია ახალი ამბები და საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგრამები მხოლოდ სახელმწიფო ენაზე აწარმოოს. პარლამენტის განათლების კომიტეტი კი ტელევიზიებისთვის ყველა საეთერო გადაცემის ქართულ ენაზე გაშვებას მოითხოვს. როგორ აისახება მაუწყებლობის სახელმწიფო ენაზე განხორციელება ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონების მოსახლეობის ინფორმირებულობაზე და როგორ აფასებენ კანონპროექტს მედია ორგანიზაციები და ოპოზიციის წარმომადგენლები. ნახეთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის ჟურნალისტების ირმა ჭარაქაშვილისა და სანდრო ხატიაშვილის სიუჟეტში. ჩემი აზრით აუცილებელია რომ ეთნიკური უმცირესობა გაიგოს მაინც რაზეა საუბარი. მე როგორც აზერბაიჯანელი ახალგაზრდა და ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ვთვლი რომ ეს კანონი არ უნდა მიიღონ. ასე ფიქრობს მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის წევრი მარნეულისა და ახალციხის ტელევიზიის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი მაყურებლების ნაწილი. ცვლილების თანახმად ავტორიზებული მედია საშუალება ვალდებულია ახალი ამბები და საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგრამები მხოლოდ სახელმწიფო ენაზე აწარმოოს. კანონი არ უნდა მიიღონ. ქვემო ქართლში ენის ბარიერი ჯერ კიდევ გადაულახავია. ადგილობრივი ტელევიზია ინფორმაციას ჩვენთვის გასაგებ ენაზე ავრცელებს. კანონპროექტის მიღება დიდ პრობლემებს შეუქმნის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს. ქალაქში ბევრი სამეხი ცხოვრობს. ტიტრები მაინც რომ იყოს სომხურ ენაზე, მე მგონი კარგი იქნებოდა. არავის შეუშლის ხელს. მოსახლეობის მოსაზრებას რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორიც იზიარებს. ნათია კუპრაშვილი ცვლილებების დამტკიცების შემთხვევაში არსებულ საფრთხეებზე საუბრობს. მისი თქმით, ეთნიკური უმცირესობების საარჩევნო პერიოდში საინფორმაციო ველის მიღმა დარჩებიან, რადგან ქვემო ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის ადგილობრივი მოსახლეობის დიდმა ნაწილმა ქართული ენა თითქმის არ იცის და მაუწყებლობის მხოლოდ სახელმწიფო ენაზე განხორციელების შემთხვევაში მათთვის ინფორმაციის მიღების ალტერნატივა შესაძლებელია რუსული არხები გახდეს. ერთადერთი რასაც ეს ცვლილება გამოიწვევს, ეს იქნება ქართული ოპერატორების გამართვა, არ აქვს მნიშვნელობა ეს კაბელი იქნება თუ სიხშირე და ღია თანამგზავრზე წასვლა, სადაც უმეტესწილად არ არიან საქართველოში ბაზირებული არხები და მაუწყებელია სწორედ რუსული არხები. შესაბამისად, ეს ცვლილება მხოლოდ ამას შეუწყობს. ჩვენთან, ისევე როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში, ჩვენს მოკავშირე ქვეყნებში არსებობს რუსული პროპაგანდის და რუსული სახელმწიფოს პროპაგანდისტული სატელევიზიო არხების საინფორმაციო და პოლიტიკური გადაცემების პრობლემა. თქვენს მიერ შემოთავაზებული გზა რეალურად ხელს შეუშლის საქართველოში ჩვენი ეროვნული უმცირესობების ენაზე, მათთვის გასაგებ ენაზე ქართული ინფორმაციის მიღებას. მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების პაკეტი პარლამენტს ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ წარუდგინა. ოპონენტების შეკითხვებს პარლამენტის ტრიბუნიდან დავით ხუციშვილი მოუპასუხა. მან ცვლილებების შემუშავების მიზეზები განმარტა და ეთნიკური უმცირესობების უფლებებზეც ისაუბრა. სახელმწიფო ენის შეზღუდვა ინიციირების მიზანი არ იყო რუსული პროპაგანდის ან რაღაც სხვა ქვეყნის პროპაგანდის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, მოქმედება. ჩვენ უფრო მეტ შესაძლებლობას ვაძლევთ ეთნიკურ უმცირესობებს იქ, სადაც სხვა ენაზე მაუწყებლობა მნიშვნელოვანია. შეიქმნა სათეო მაუწყებელი და ასე ვთქვათ, იქ მოხდეს მათთვის ასურულ ენაზე ინფორმაციის მიწოდება. განსხვავებული იყო განათლების კომიტეტის პოზიცია. ივანე კიღურაძე არამხოლოდ ახალი ამბების და საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგრამების, არამედ მთლიანი ეთერის სახელმწიფო ენაზე მაუწყებლობას მოითხოვდა. ჩვენ დავინტერესდით თუ რით იყო მისი მოთხოვნა განპირობებული, თუმცა კომენტარზე უარი განაცხადა. ცვლილებების პაკეტის განხილვაზე კი მისი პოზიცია ასეთი იყო. საერთო მაუწყებელი მთლიანად უნდა მაუწყებლობდეს სახელმწიფო ენაზე გარდა კანონმდებლობით დადგენილი გამონაკლისის შემთხვევებისა. ეს მიუღებელი არის ასეთი ცვლილება, რაც კომიტეტმა შეთავაზა, მაშინ მე პირადად ხმას ვერ მივცემ ამ კანონპროექტს. როგორი სახით მოხდება მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებების განხორციელება ჯერ უცნობია. პროექტს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე უახლოეს დღეებში განიხილავენ. ლეიკემიით დაავადებული ბავშვების სიცოცხლის გადასარჩენად დღეს ბორჯომში აქცია ჩატარდა. აქციის ფარგლებში ადგილობრივებმა სისხლი გაიღეს. აქციას ორგანიზება ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრმა გაუწია.
დღეს ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ორგანიზებით აქცია სახელწოდებით გაიღეს სისხლი გადაარჩინე ბავშვის სიცოცხლე გაიმართა. აქციის ფარგლებში ბორჯომს იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალურ საავადმყოფოსთან არსებული სისხლის ბანკის წარმომადგენლები ესტუმრნენ. აქციის მონაწილეებმა სისხლი ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის გაიღეს. სისხლის ბანკმა თხოვნით მიმართა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს რომ აქციაში მიიღო მონაწილეობა. ჩვენ რა თქმა უნდა ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრმა სურვილი გამოვთქვით ამ აქციაში მონაწილეობისა. ერთსულულად აიტაცა ჩვენმა პედაგოგიურმა კორპუსმა და 100-ზე მეტი პედაგოგია დარეგისტრირებული, რომ გასცემს სისხლი ამ დაავადებული ბავშვებისათვის. მაგრამ კიდევ უფრო საინტერესო იმითაა, რომ ამ აქციას, რომელიც ჩვენ გავახმოვანეთ მთელი მუნიციპალიტეტის შემოუერთა. მეორე ბრიგადა მუშაობს ბაკურიანში, ბაკურიანის საჯარო სკოლაში, იქ ზედაზონის მასწავლებლები ჩააბარებენ სისხლს და ასევე მაცნობეს, რომ იქ აქციაში შეუერთა ბაკურიანის გამგეობა და ადგილობრივი მოსახლეობა. ეს აქციაში მონაწილეობის მიღების მსურველთა რიგებია. ადგილობრივები აქციაში აქტიურად ჩაერთნენ. ლეიკემიით დაავადებული ბავშვების სიცოცხლის გადასარჩენად სისხლი გაიღეს პედაგოგებმა. ბორჯომის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და გამგეობის სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლებმა, ასევე რიგით მამოქალაქეებმა. დონაციის საშუალო ხანგრძლივობა 7 წუთში ადგენდა. სისხლის ჩაბარება 19-დან 60 წლამდე ასაკის ნებისმიერ მსურველს შეეძლო. ძალიან მნიშვნელოვანია ეს აქცია, იმიტომ რომ თითოეული გადარჩენილი ბავშვის სიცოცხლე ღირებულია ქვეყნისთვის, ხალხისთვის, ოჯახისთვის პირველ რიგში და აქედან გამომდინარე ალბათ უფლება არ მქონდა მონაწილეობა არ მიმეღო ამ აქციაში. ჩემი სისხლით შეიძლება ბევრ ადამიანს დავეხმარო და გამოჯანმრთელდეს და მინდა ბევრს მიმართო, რომ იგივე რაღაც გააკეთოს და მიბრძანდეს ყველა საავადმყოფოში გადაიწყოს სისხლი და ასევე აქ მოვიდეს და დაეხმაროს სხვადასხვა ადამიანს. უნდა დავეხმაროთ ბავშვებს, რომელსაც სჭირდება ჩვენი სისხლი. და არც უნდა დაფიქრდეს არც ერთი ადამიანი, იმიტომ რომ ყოველი გადასმული სისხლი ვიღაცის სიცოცხლეს არჩენს და არ ამგონია რომ ამაზე ფიქრი ღირდეს. რა თქმა უნდა, თუ შესაძლებლობა გაქვს, ყველამ უნდა გაიგოს სისხლი. კარგი ფაქტია, რომ ეხმარები განჭირვებულს და მე თუმეტეს ლეკებს და ამიტომ გადავწყვეტე, რომ მიმეღო მონაწილეობა. ძალიან მნიშვნელოვანია, მიმაჩნია ეს აქცია, გამომდინარე იქიდან, რომ თუ ადამიანი ჯანმრთელი ხარ და შენი სისხლი კიდევ გამოადგება ვინმეს ჯანმრთელობას, მით უმეტეს ბავშვებისას, ალბათ ვალდებულები უნდა ვიყოთ, რომ გავიღოთ ეს სირედი, რაც შეიძლება გაიგოს ადამიანმა სხვისი სიცოცხლის გადასარჩენა. სისხლის ჯგუფი და რეზუსი, სისხლის საერთო ანალიზი, ბედაცე, ჰეპატიტი, შიდსი და სიფილისი. აღნიშნული კვლევებით აქციის მონაწილეებმა დღეს უფასოდ ისარგებლეს. სამცხე-ჯავახეთში რაგბის რეგიონული გუნდის ჩამოყალიბება იგეგმება. გუნდის ფორმირებისათვის სამცხე-ჯავახეთში შემავალი ადგილობრივი თვითმმართველობები 25,000 ლარს გაიღებენ. სარაგბო კლუბის საწვრთნელი ბაზა ასპინძის მუნიციპალიტეტში შეიქმნება. ვინ ითამაშებს სამცხე-ჯავახეთის სარაგბო რეგიონულ გუნდში და რა პერსპექტივები აქვს ბორჯომის სასპორტო სკოლასთან არსებულ მორაგბეთა გუნდს? ნახეთ ნინი ჯიქურაშვილის სიუჟეტში. სამცხე-ჯავახეთის სახელით უახლოეს მომავალში ახალი სარაგბო კლუბი იასპარეზებს. გუნდის ფორმირებისთვის რეგიონის ადგილობრივი თვითმმართველობები 25,000 ლარს გაიღებენ. აღნიშნული თანხა გუნდის წევრების ტრანსპორტირებას, ფორმების შეძენასა და მწვრთნელის ხელფას მოხმარდება. რეგიონული სარაგბო კლუბის ბაზა ასპინძის მუნიციპალიტეტში შეიქმნება. ყველა მუნიციპალიტეტი თანაბარი წილით 25,000 ლარით აფინანსებს ამ კლუბს. ეხლა მიმდინარეობს წესდების შემუშავება და შემდეგ მოხდება რეგისტრაცია და უკვე რაგბის ეროვნული ფედერაცია გადაწყვეტს რომელ ლიგაში დაიწყებს ეს გუნდი ასპარეზობას. ასე ვთქვათ, ბორჯომის გუნდი იქნება ვთქვათ საბავშვო სკოლა იმ გუნდისათვის, ასე ვთქვათ. ანუ ესეც შეიძლება და მე მიმაჩნია რომ მათთვისაც უფრო მეტი სტიმული იქნება რომ იასპარეზებენ უკვე რეგიონის გუნდში. ბორჯომში სასპორტო სკოლის ბაზაზე სარაგბო კლუბი 2002 წლიდან არსებობს. როგორც კლუბის მწვრთნელი საბა ახობაძე აცხადებს, ბორჯომელ სპორტსმენებს სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სარაგბო კლუბში მოხვედრის დიდი შანსი აქვთ. რაც შეეხება იმ მორაგბეებს, რომლებიც უმაღლესი ლიგით განსაზღვრულ ასაკობრივ მოთხოვნებს ამ ეტაპზე ვერ აკმაყოფილებენ, მათთვის რეგიონული გუნდის ჩამოყალიბება სამომავლო განვითარებისათვის სტიმულის მიმცემი იქნება.
სამცხე-ჯავახეთში გადაწყდა, რომ გაკეთდეს პირველი ლიგის გუნდი, რომელიც სამცხე-ჯავახეთის სახელით იასპარეზებს და რა თქმა უნდა, თუ არა ბორჯომელები, სხვა ესეთი მორაგბით ვერ დაკომპლექტდება ეს გუნდი. ჯერჯერობით შემადგენლობა არ არის გარკვეული, არ დაურეკავთ ჩვენთვის, არ არის ცნობილი ზუსტად ვის გამოიძახებენ, მაგრამ მოგეხსენებათ ასაკობრივი, ზედა ასაკობრივი ზღვარი რაც არის, ჩვენ გვყავს მარტო ლიგის და ბელგიის მოთამაშეები და აუცილებლად ჩვენი მოთამაშეებით უნდა დაკომპლექტდეს. მე დავიწყე ვარჯიში 12 წლის ასაკში და 3 წელია რაც რაგბზე ვარჯიშობ და ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა ჯერჯერობით რომ ვარ ბორჯომის გუნდის კაპიტანი. ჩვენ უკვე დიდი მიღწევები გვაქვს, რამოდენიმე თამაში დასავლეთში მოვიგეთ და დიდი იმედი გვაქვს რომ ვითამაშებთ პირველ ლიგაში სამცხე-ჯავახეთის სახელით ვიასპარეზებთ. წარმატებების გვაქვს, ნიჩიების გვაქვს და გვინდა რომ ჩვენი ბორჯომი ვასახელოთ და რავი, ყველაფერს ვაკეთოთ მისთვის. და რაც შეეხება რა რავი, ჩემთვის ვაშკაცური სპორტია და ყველაფერს ვაკეთებ მისთვის რომ წარმატებაში მოვიპოვო ამ სპორტში და რავი, ვასახელო საქართველოს. ბორჯომის სარაგბო გუნდის მწვრთნელი სამომავლო გეგმებსა და გუნდის მიერ მიღწეულ წარმატებებზე საუბრობს. დაიწყო ჩემპიონატი ჭაბუკთა ბელიგა, საქართველოს ჩვენ დასავლეთის გუნდებთან თამაშობთ, სამი ძალიან სერიოზული თამაში ჩავატარეთ. ეხლა გეპატიჟები ჩვიდში ტყიბულთან გვაქვს შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი, თუ გამარჯვებით დავასრულებთ, აუცილებლად გამარჯვებით დავასრულებთ ამ თამაშს, გადავდივართ შემდეგ მერვედ ფინალში. ბორჯომში პირველი ლიგა არ არის, როგორც მოგეხსენებათ, ბიჭები რომ ამთავრებენ ჩვენგან თბილისში გადადიან გუნდებში, ამ გუნდებშიც უმაღლეს ლიგაში თამაშობ რამოდენიმე ბიჭი 20-ლამდელთა ნაკრებში არიან, თავარი მიღწევა ეს არის. ოფიციალურად როდის დაფუძნდება სამცხე-ჯავახეთის სარაგბო კლუბი უცნობია. ამ ეტაპზე კლუბის რეგისტრაციასთან დაკავშირებული პროცედურები მიმდინარეობს. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ სტუმართან ერთად დავბრუნდებით. დღის ქრონიკის შეკითხვებს პარტია თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე ირაკლი ალასანია უპასუხებს. ბორჯომში აგრარული ბაზრის შენობაში მდებარე სამშენებლო სამეურნეო მაღაზია გთავაზობთ სამშენებლო და სარემონტო მასალების ფართო არჩევანს. აქ შეგიძლიათ შეიძინოთ სახლის შიდა და გარე კარები, შპალერი, აბაზანის აქსესუარები, სანტექნიკის მასალები, კაფელ-მეტლახი, ლამინირებული იადაკი, თაბაშირ მუყაოს ფილები, არმატურა, კვადრატული მილები და სხვა მრავალი სარემონტო მასალა. ეს ყველაფერი კი საცალო და საბითუმო ფასებში. მასალების შეძენა შესაძლებელია როგორც ნაღდი ანგარიშწორებით, ასევე უპროცენტო განვადებით. წინასწარი შენატანის და საკომისიოს გარეშე. მოგზავნით, ჩვენთან ხარისხი ფასზე მაღალია. მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით, ვიყოთ ჯამრთელად, ლაღად. გვქონდეს ოჯახში სითბო და სიყვარული მარად. მაიონეზის ლობოდა, ცოცხალი საკვები. საერთაშორისო თანამედროვე ჰუმანიტარული აკადემია საბჯექტ ფედერალი აცხადებს მიღებას შემდეგ ფაკულტეტებზე: სამედიცინო, ჰუმანიტარული, იურიდიული და დიპლომატიური, ბიზნეს ეკონომიკა და ტექნოლოგიური მეცნიერებები. სტუდენტ შეუძლია აირჩიოს მსოფლიოს წამყვანი ქვეყნის 250 უმაღლესი სასწავლებლიდან მისთვის სასურველი უნივერსიტეტი და მიიღოს იმ სასწავლებლის განათლება და დიპლომი ქვეყნიდან გაუსვლელად ინტერნეტ სწავლებით. სამცხე-ჯავახეთის რეგიონში მხოლოდ ჩვენთან გეძლევათ მეორე კურსიდან დასაქმების რეალური შესაძლებლობა და საერთაშორისო განათლების ონლაინ რეჟიმში მიღების საშუალება. სწავლა მიმდინარეობს ქართულ, რუსულ და ინგლისურ ენებზე. იჩქარეთ საბუთების მიღება მიმდინარე წლის 20 მარტიდან დაიწყო. საბუთები მიიღება კოლეჯის საბაკალავრო, სამაგისტრო, ასპირანტურის და სადოქტორო მიმართულებებზე, ასევე კვალიფიკაციის ასამაღლებელ და სხვადასხვა უცხოური ენების კურსებზე. უახლესი სამედიცინო ტექნიკითა და კვალიფიციური ექიმებით დაკომპლექტებული მძლავრი ჰოსპიტალური ქსელი საქართველოში. პაციენტს რეგიონიდან გაუსვლელად სთავაზობს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურებას. ჯეო ჰოსპიტალსის კლინიკათა ქსელის ჩართულობა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში საშუალებას აძლევს ყველა მოქალაქეს ისარგებლოს უფასო ან შეღავათიანი სერვისებით. ქალაქ ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრი სთავაზობს პაციენტებს მაღალი ხარისხის ამბულატორიულ და სტაციონალურ მომსახურებას. ურნალობა მიმდინარეობს ევროპული სტანდარტების შესაბამისად, მათ შორის გინეკოლოგიური ოპერაციები, ნეონატოლოგია, ახალშობილთა რეანიმაცია, ქალთა კონსულტაცია და მშობიარობა. ამბულატორიული სერვისები მოიცავს ექიმის სპეციალისტების,
მათ შორის თერაპევტისა და პედიატრის მომსახურებას, რენტგენოლოგიურ და ეკოსკოპიურ გამოკვლევებს. ჯეო ჰოსპიტალსი, თქვენი ჯანმრთელობისთვის. განახლებული დიზაინი, სასიამოვნო გარემო და მაღალი დონის მომსახურება. თქვენს განკარგულებაშია 500 კაციანი საბანკეტო დარბაზი. შეგიძლიათ დააგემოვნოთ უგემრიელესი ქართული ტრადიციული კერძები. სასიამოვნო და დაუვიწყარი გარემო გელით ქორწილისთვის, ბანკეტისთვის, ნათლობისთვის, დაბადების დღისთვის. აქვე შეგიძლიათ შეუკვეთოთ სარიტუალო სუფრები, მოაწყოთ კორპორატიული საღამოები, ან უბრალოდ მეგობრებთან ერთად გაატაროთ დრო. მოგბრძანდით, Wedding House-ი მაღალ ხარისხს და დაბალ ფასებს გთავაზობთ. მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით, ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. გვქონდეს ოჯახში სითბო და სიყვარული მარად. მაიონეზის ლობოდა, ცოცხალი საკვები. ვაგრძელებთ გამოშვებას და დღის ქრონიკის სტუმარია პარტია თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე ირაკლი ალასანია. მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისათვის. ძალიან დიდი მადლობა და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვარ ბორჯომში დღეს. დიდი მადლობა. დღეს მორიგი წინასაარჩევნო შეხვედრა ჰქონდათ ბორჯომში. ძალიან ბევრი პრობლემა გაჟღერდა, რის შესახებაც თქვენ უკვე ისაუბრეთ სიუჟეტში. საინტერესოა თქვენ რამდენად სიღრმისეულად იცნობთ ამ პრობლემებს და როგორ აპირებთ მათ მოგვარებას. დღევანდელი შეხვედრები ჩემთვის იყო და ჩემი თანაპარტიელებისთვის თავისუფალი დემოკრატების ფრაქციის თავმჯდომარე იყო ჩემთან ერთად ირაკლი ჩიქოვანი, ჩვენი დეპუტატი თამაზ შიოშვილი. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ საზოგადოებას ხალხს უთხრათ ერთი რამ, რომ ჩვენ თავისუფალი დემოკრატები არ დავპირდებით ისეთ რამეს, რისი შესრულების ეკონომიკური გაანგარიშება და ფინანსური დასაბუთება არ გვექნება. ანუ არ გავცემთ ისეთ წინასაარჩევნო დაპირებას, რომელიც ვერ შესრულდება. სწორედ მე მინდოდა სიღრმისეულად შემესწავლა ის პრობლემები, რომლებიც ყველაზე უფრო აქტუალურია, დროს სფერო არ არსებობს, რომელშიც არ იყოს საჭირო სერიოზული გააზრებული პოლიტიკის წარმოება. დღეს მთავარი პრობლემა გეტყვით რა არის. პრობლემა არის ის, რომ საზოგადოებას სრული უნდობლობა აქვს პოლიტიკოსებისადმი, ხელისუფლებისადმი და ამ ნდობის აღდგენას სჭირდება კონკრეტული ნაბიჯები. თავისით ეს ნდობა არ აღდგება. აი მაგალითად მქონდა მე ბაზრობის წარმომადგენლებთან, მოვაჭრეებთან შეხვედრა, როგორც ახალი ეგრეთ წოდებული დახურული ბაზრობა რო გაკეთდა, ასევე ღია ბაზრობაში ვიყავი მისული ცენტრში. ორივე მხარე უკმაყოფილოა. ერთი იმიტომ რომ მოშორებული ადგილია და იქ არავინ არ დადის და მე ვიყავი ერთადერთი მოვაჭრე პრაქტიკულად რო შევედი და აქ ცენტრში როდესაც მოვედი, ისეთ პირობებში, გაუსაზრდელ პირობებში, ღიაცის ქვეშ არიან ეს ადამიანები და პრაქტიკულად ლუკმა პოვნის შოვნისთვის, ლუკმაპურის შოვნისთვის ასეთ სიცივეში, უამინდობაში, ანტისანიტარიაში ატარებენ ყოველდღიურად საკუთარ ცხოვრებას. რა ლოგიკა ეს პრობლემები აქამდე თქვენთვის თუ იყო კარგად ეს ღრმად არ იყო ჩემთვის ცნობილი და მე რა თქმა უნდა პრობლემის გადაწყვეტის გზა არსებობს. მუნიციპალიტეტი ბორჯომს აქვს საკუთარი შემოსავლები. ბორჯომი არ არის ღატაკი რაიონი. ბორჯომი თავისთავად ეს რაიონი არის ძალიან მდიდარი. აქედან გამომდინარე, სწორედ ის გადაწყვეტილება რომ გამოეყვანათ იმ ბაზრობიდან, სადაც ის იყო, აქამდე ბაზარი განთავსებული, სადაც მეც მახსოვს, როდესაც დავდიოდით ბორჯომში დასასვენებლად, ის არასწორი გადაწყვეტილება აღმოჩნდა. მაშინ უნდა მოუძებნო და ახალი ცენტრში გააკეთონ ისეთი ბაზრობა, სადაც გადახურული იქნება, სანიტარული ნორმები იქნება დაცული და ყველა შეიძლება ცენტრში ვაჭრობა. თქვენ ამ შემთხვევაში რა დაპირებები მიეცით იქ აუცილებლად შევისწავლე იმ საკითხს, რომ შეიძლება თორა დაბრუნება ძველ ადგილას, თუ არ შეიძლება, მაშინ სწორედ აშენდება იქვე ცენტრში ახალი ბაზრობა, სადაც ექნება საშუალება როგორც ძველ მოვაჭრეებს, ასევე ახალ შენობაში უკვე ქვემოთ გადასულ მოვაჭრეებს დაბრუნდნენ და ივაჭრონ და ცენტრში იყოს. ცენტრში უნდა იყოს ესეთი ბაზარი ბორჯომის, მაგრამ უნდა იყოს სუფთად, უნდა იყოს შესაბამის ინფრასტრუქტურაში მოწყობილი. ასევე მქონდა დღეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები ჩვენი ყველაზე დაზიანებული საზოგადოების წარმომადგენლებთან, იგივე დევნილებთან. დევნილებთან მე მივედი, არის ყოფილი პროფკავშირების შენობები, რომელიც პრაქტიკულად
არ უძლებს კრიტიკას, იქ ადამიანის ცხოვრება არ შეიძლება ისეთ პირობებში არიან, არ არის წყალი არის დაბინძურებული და ახდევინებენ წყლის ფულს. გაზი არ არსებობს, შუქის ფული ძალიან დიდია გადასახდელი, მოემატა მათ გადასახადი, ვიყავი ასევე იმ კორპუსში, სადაც პრაქტიკულად ჩამონგრეულია სართულები. და იქ ცხოვრობს კიდე ცხოვრობენ ჩვენი დევნილები. რა იმედი უნდა ქონდეთ მათ სახელმწიფოსი? ამდენი წლის განმავლობაში, 22 წლის განმავლობაში ესეთ პირობებში არიან. ამ დროს არის რიქსოსის სასტუმრო ზუსტად პირდაპირ, რომელიც არის პრაქტიკულად ის შენობა, რომელიც შეიძლება ზუსტად იმ პირობებში და ისეთ ინფრასტრუქტურაში ვაქციოთ მთელი ბორჯომი. ამას სჭირდება სწორი მართვა რაიონს, სწორი მენეჯმენტი, პროფესიონალი ადამიანების ყოფნა საკუთარ ადგილებზე. დღეს სამწუხაროდ არ არიან პროფესიონალიზმის ნაკლებობა. და დღეს ერთ-ერთ შეხვედრაზე, ერთი შეხვედრა მქონდა, სადაც შეხვდი საზოგადოების წარმომადგენლებს, ერთმა შეკითხვა დამისვა, როდემდე უნდა პარპაშობდნენ და როდემდე უნდა გაგრძელდეს იღბლიანი არაპროფესიონალების დრო ჩვენს ქვეყანაში. მართლაც არაპროფესიონალები არიან ისეთ ადგილებზე, სადაც არ იციან როგორ გადაწყვეტონ საკითხები და პროფესიონალი ადამიანები არიან დაუსაქმებელი. სწორედ მე მივეცი ამ ხალხს პირობა, რომ ჩვენ გვექნება გრძელვადიანი განვითარების გეგმა შემუშავებული რაიონთან ერთად, პროფესიონალ ადამიანებთან ერთად. ძალიან დიდი, როგორ და დაფინანსების გამოყოფით. სახელმწიფოს ვალია გააკეთოს ინფრასტრუქტურა. მიიყვანოს ყველგან გაზი, მიიყვანოს წყალი, მიიყვანოს გააკეთებთ. თქვენი დაპირება რა იქნება კონკრეტული? დაპირება ის არის, რომ კომპეტენტური ხალხი იქნება პროფესიონალები მთავრობაში, საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებაში, ადგილზე ნეპოტიზმს დავამთავრებ და იქნება პროფესიონალი ადამიანები მოზიდული სამუშაოდ და რაც მთავარია, კონკრეტულ დაფინანსებას იმის გარდა, რაც შემოსავალი აქვს ბორჯომს, საკუთარი შემოსავლების გარდა დავამატებთ ფულს, რომ ბოლომდე გაშენდეს ინფრასტრუქტურა. ინფრასტრუქტურა რომ ბოლომდე მივა, ყველგან იქნება გაზი, ყველგან იქნება წყალი, ყველგან იქნება შუქი და მოწესრიგებული, ტურისტიც მეტი ჩამოვა. ტურისტები მართლაც შეუძლია ძალიან დიდი წვლილი შეიტანონ აქაურობის განვითარებაში. მაგრამ ადამიანები, როდესაც დაუსაქმებლები არიან, როდესაც არ არსებობს რეალურად ხელშეწყობა მცირე და საშუალო ბიზნესის, მცირე ბიზნესი ქმნის ადგილს, სამუშაო ადგილს. ჩვენ ამიტომ კონკრეტული შეთავაზებები გვქონდა, როგორ შევუწყოთ მცირე ბიზნეს ხელს, როგორ გავზდით 30,000-დან 50,000-მდე იმ ჭერს, როდესაც აღარ იქნება აუცილებელი საფინანსო სამსახურებში ჩაბარება, ესე ვთქვათ, საბუთების. მოუხსნით საგადასახადო ტვირთს. ასევე ვისაუბრეთ ვალებზე. მე მინდა ხაზგასმით გავაკეთო, რომ უკვე დავიწყეთ ჩვენ თავისუფლმა დემოკრატებმა და კანონპროექტი შევიტანეთ ჩამოწელს უიმედო ვალებს. ყველას ვისაც ჰქონდა ესეთი ვალი დაფიქსირებული საბანკო სისტემებში და გაშავებული იყო და არ ჰქონდა ახალი კრედიტის აღების საშუალება, ეს მოგვარდება ბანკებთან ერთად და ჩვენ ეს სქემა კანონმდებლობა უკვე შევიტანეთ პარლამენტში და მუშაობთ ამაზე. ასევე ბანკის ვალი დარწმუნებული ვარ თქვენს და ნებისმიერ აქ თქვენს თანამშრომელსაც ამ ტელევიზიაში აქ ყველას აღებული. ის პროცენტი, რომელიც გადასახდელია და მძიმე ტვირთად აწევს, იმ პროცენტის შესაბამის აღარ დაუქვითავთ საშემოვლო სამსახური აღარ დაუქვითავს ამ მოქალაქეს, რომ მას დარჩეს ის ფული და თვითონ თავისი შეხედულებისამებრ დახარჯოს ეს ფული. ბანკებში ჩვენ ვერ ჩავერევით. ამიტომ უამრავი სფეროა მიმართულება, განათლება ავიღოთ. სკოლები დღეს არის მოუწესრიგებელი. ბორჯომში სხვათა შორის მეუბნებიან, რომ უკეთესი მდგომარეობა ზოგადად მოსწავლეების მოსწრებით, მაგრამ მთლიანად თელს ქვეყანაში სკოლების მეტი დახმარება ჭირდება, პედაგოგებს ჭირდება სოციალური სტატუსის ამაღლება და კვალიფიკაციის ამაღლებაში ხელშეწყობა. იმიტომ რომ სკოლაში თუ არ ჩავდეთ ფული, ჩვენ არაკონკურენტულ გარემოში გავაჩენთ, გავზდით ჩვენ შვილებს. ამიტომ ვისაუბრეთ განათლებაზე, ვისაუბრეთ ამ პრობლემებზე და ჩვენ გვაქვს კონკრეტული პროფესიონალურად დამუშავებული გეგმები. კარგით, ბატონო ირაკლი, დაპირებებზე ვსაუბრობდით და წინასაარჩევნო პერიოდში ძალიან ბევრ დაპირებას ისმენს ხოლმე მოსახლეობა იმ პოლიტიკოსებისგან, ვისაც ხალხის ხმები სჭირდება. რატომ უნდა დაგიჯეროთ თქვენ? ეს შეკითხვა აქვს, რა თქმა უნდა, ყველას, ვისაც საღიაზრე აქვს საქართველოში, იმიტომ რომ იმედგაცრუებული დარჩნენ დიდი სხვადასხვა მთავრობების დაპირებების შემდეგ. მე ერთი რამე მინდა უთხრა ყველას, რომ პირველი რითიც ვიწყებ საუბარს არის ის, რომ არასდროს არ დაგპირდები ისეთ რამეს, რისი შესრულებაც ჩვენ პარტიას თავისუფალ დემოკრატებს არ შეგვეძლება და უნდა ჩავხედოთ ჩვენ გამოცდილებას. ჩვენ, როდესაც მთავრობაში მოვედით 2012 წელს, თავდაცვის სამინისტროში მე ვმუშაობდი, ჩემი კოლეგები თანაპარტიელები მუშაობენ საგარეო საქმეთა სამინისტროში, ევროპული ინტეგრაციის სამინისტროში. ყველგან ჩვენი კვალი დავტოვეთ და სუფთა ხელებით ვაკეთებდით საქმეს. რაც დავპირდით იმ დროისთვის, გავზარდე ხელფასები ჯარში 25%. დავუნიშნეთ ყველა ომში დაღუპულ ოჯახს 1000 ლარიანი კომპენსაცია. ეს ზღვაში წვეთია, მაგრამ რასაც ვიძახდით, იმას ვაკეთებდით. ამიტომ ამორჩევალს მოსახლეობას მიმართავ და ვეტყვი, არ გააკეთონ გადაწყვეტილებები, არ მიიღონ სწრაფად. დააკვირდნენ, ყავს თუ არა
ამადა ამ პოლიტიკურ ძალას პროფესიონალების გუნდი, ვისაც შეუძლია საქმის რეალურად გაკეთება. ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს ესეთი გუნდი გვყავს, პარლამენტში გვყავს საუკეთესო კვალიფიციური გუნდი, რომელიც მუშაობს საპარლამენტო საკითხებზე. მთავრობაში გვყავდა დიდი ძალა, რომელიც დღეს არის პარტიის წამყვანი ძალა და მე დარწმუნებული ვარ, მათთან ერთად შევძლებთ ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანას და ერთი უთხარი მოსახლეობას. შემდეგი მთავრობა უნდა იყოს პროფესიონალებისგან დაკომპლექტებული მთავრობა. არ უნდა იყოს მხოლოდ პარტიული ნიშნით შერჩეული მთავრობა, იმიტომ რომ გავაერთიანოთ საზოგადოება. საზოგადოება დღეს დახლეჩელია. სხვადასხვა პარტიები დღეს ტალახს ესვრიან ერთმანეთს. თავისუფალი დემოკრატები თუ გინახავთ, რომ გამოსულიყავი და ასევე იმავე მეთოდებით დაგვეწყოს ბრძოლა პოლიტიკურ ოპონენტებთან. არ თვლით ამას აუცილებლად, კიდე საჭირო თვლით, რომ ოპონენტებშიც კი ვეძებოთ თანამოაზრეები. ჩვენ შეიძლება განსხვავებული აზრი გვქონდეს, მაგრამ უნდა ვიყოთ თანამოაზრეები უკეთესი საქართველოს შენებაში. კარგით, და რა იქნება თქვენი საარჩევნო პროგრამის მთავარი პრიორიტეტი? ეკონომიკური ზრდა. ჩვენ თუ არ მივახციეთ ეკონომიკის ზრდას 7-8%-მდე და ამის პირობებს ჩვენ შევქმნით, მოვიზიდავთ ინვესტიციებს, ყოველწლიურად სჭირდება საქართველოს 2 მილიარდ ნახევარზე მეტი ინვესტიცია, რომ ეკონომიკამ ზრდა შეძლოს. ჩვენ გვაქვს შესაბამისი, ასე ვთქვათ, კონტაქტები ბიზნეს წრეებში, ევროპაშიც, ამერიკაშიც, სხვადასხვა მეზობელ ქვეყნებში, რომ ინვესტიცია მოვიზიდოთ. ასევე გვაქვს შესაძლებლობა პროფესიონალური გუნდი დავაკომპლექტოთ მთავრობა, რომელიც ასევე განახორციელებს სწრაფ და ეფექტურ რეფორმებს და რაც მთავარია, ბიუროკრატია შემცირდება. ბიუროკრატიული ხარჯები შემცირდება და ეს ხარჯები მოხმარდება ჯანდაცვის ხარისხის ამაღლებას, განათლების ხარისხის ამაღლებას, ეკოლოგიას უნდა მივხედოთ, გამომრჩა და მინდოდა აუცილებლად მეთქვა. ჩვენ თვითონაც გვავიწყდება, რაც არ უნდა გავაკეთოთ, ყველაფერი წყალში გადაყრილია, თუ კი ეკოლოგიას არ მივხედეთ, თუ კი არ შევამცირებთ მანქანის გამონაბოლქვი, თუ კი არ მოუვარებთ ჩვენს ბუნებრივ რესურსებს. მაშინ საქართველო აღარ იქნება ის საქართველო, რაც უნდა გადავცეთ ჩვენ შვილებს. ეს ყველა ძალიან ფუნდამენტალური საკითხებია და ამაზე სჭირდება პროფესიონალი ადამიანების ზრუნვა და ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს ესეთი პროფესიონალური გუნდი გვყავს. და ბორჯომი რამდენად შედის ბატონო ირაკლი თქვენს პრიორიტეტებში? შედის აუცილებლად, იმიტომ რომ ჯერ ესეთი ეს არის თვალწარმტაცი და ულამაზესი კუთხე ჩვენი ქვეყნის, ძლიერი კუთხე, რომელსაც თვითონ შეუძლია საქართველოს ბიუჯეტს იმაზე მეტი შეუტანოს, ვიდრე დღეს შედის, იმდენად ლამაზია და ეს არის უნიკალური გარემო. აქედან გამომდინარე დახმარება ბორჯომელებისთვის, რომ გაჩნდეს სამუშაო ადგილები, აღდგეს საკონსერვო ქარხანა, უნდა აღვადგინოთ აუცილებლად და ჩვენ მოვიყვანთ ინვესტორებს, რომ სხვადასხვა საწარმოების სიმძლავრეები გავაჩინოთ. ავეჯის ქარხანა, რომელიც ნახევარ საბჭოთა კავშირს ამარაგებდა თითქმის, ხო? ამიტომ ესეთი საწარმოები თუ არ გავაჩინეთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ვერ შექმნით სამუშაო ადგილებს სწრაფად და დაინტერესებული სწორად მართული პოლიტიკით მთავრობა მოიზიდავს შესაბამის ინვესტორებს. მე ამაში ვარ დარწმუნებული და იმაშიც ვარ დარწმუნებული, რომ ნელ-ნელა ჩვენ ავამაღლებთ საზოგადოების ზოგად დონეს, ცხოვრების დონეს და საშუალო ფენასაც გავაჩენთ. ჩემი ამოცანა არის, რომ საშუალო ფენა გაჩნდეს. 25 წლის განმავლობაში საქართველოში ერთი და იგივე ადამიანები აკეთებენ ფულს თითქმის, ერთი და იგივე ოჯახი. კარგით. ეს შეიცვლება და გაჩნდება, რა თქმა უნდა, საშუალო ფენა. კარგით, აპირებს თუ არა თქვენი პარტია ბორჯომში ოფისის გახსნას და გეყოლებათ თუ არა ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი? რა თქმა უნდა, გვეყოლება, ძალიან მალე ვაპირებთ ოფისის დაარსებასაც და ყრილობა აირჩევს უკვე ვინ იქნება ოფისის ხელმძღვანელი. მე მყავს მოაზრებული რამდენიმე კანდიდატური, მაგრამ თანაჯერ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის. საბოლოო გადაწყვეტილება არ არის მიღებული, ამის არცად არ მიგვეღია ესეთი გადაწყვეტილება და ბორჯომში არ მივიღებდით, ჯერ არ აყვავს დაანონსებული ჩვენ არსად ვინ იქნება მაჟორიტარული დეპუტატი, ერთ ტალღაში განხორციელდება და ძალიან მალე გაიგებს. მე უნდა მყავდეს და თავისუფალ დემოკრატებს კანდიდატი, რომელსაც ექნება საზოგადოების მხარდაჭერა და როდესაც საზოგადოება იქნება დარწმუნებული, როდესაც გახდება დეპუტატი, ტელეფონს არ გათიშავს და მისაღებში არ ჩაიკეტება და ხალხს შეხვდება და ხალხის გვერდით დარჩება ბოლომდე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მობრძანებისთვის. შეგახსენებთ დღის ქრონიკის შეკითხვებს პარტია თავისუფალი დემოკრატების და წარმატებებს გისურვებთ. ასევე პარტიის თავმჯდომარე ირაკლი ალასანია პასუხობდა. ჩვენ სიამოვნებით დავუთმობთ დღის ქრონიკის სტუდია სხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერებსაც, რომლებსაც სურვილი ექნებათ მოვიდნენ სტუდიაში და უპასუხონ დღის ქრონიკის შეკითხვებს. ახლა ეთერში ამინდის პროგნოზის დროა, ვნახოთ როგორი ამინდი გველის მომდევნო 5 დღის განმავლობაში. ამინდის სპონსორია სამშენებლო და სარემონტო მაღაზია ჩანკო. აქ ხარისხი ფასზე მაღალია. ხვალ 30 მარტს ბორჯომში ღრუბლიანობაა მოსალოდნელი. მინიმალური ტემპერატურა 0, მაქსიმალური კი 4 გრადუსი იქნება.
დილიდან ღრუბელი იქნება 10 საათზე ტემპერატურა 2 გრადუსი დაფიქსირდება. 4 გრადუსამდე გათბება ჰაერი 13 საათზე. 4 გრადუსი იქნება 16 საათზეც. 19 საათზე 3 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. 2 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა 22 საათზე. რაც შეეხება მომდევნო დღეებს, გამოიდარებს 31 მარტიდან. ამ დღეს უმეტესად მზიანი ამინდია მოსალოდნელი. ტემპერატურა 6 გრადუსი დაფიქსირდება. მზე იქნება 1 აპრილს ჰაერი 12 გრადუსამდე გათბება. უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი 2 აპრილს. ტემპერატურა 16 გრადუსამდე მოიმატებს. წვიმა მოსალოდნელი 3 აპრილს. ტემპერატურა 4 გრადუსამდე დაიკლებს. ნალექი შემცირდება 4 აპრილს. სითბო 4 გრადუსი დაფიქსირდება. ამინდი ხშირად იცვლება, ჩვენ მისი არჩევა არ შეგვიძლია, მაგრამ შეგვიძლია ავირჩიოთ სამშენებლო მაღაზია ჩანკო, რომელიც გთავაზობთ სარემონტო მასალების ფართო არჩევანს. ჩანკო თქვენი ამინდის სპონსორია. ასეთი იყო 29 მარტის დღის ქრონიკა. მისი ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და Facebook-ის გვერდზე. გმადლობთ ყურადღებისთვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.